Maia Panjikidzem Polonetshi ofitsialuri viziti daiqo sakartvelos sagareo sakmeta ministrma pirveli shekhvedra prezidentis kantselarias uprostan gamarta. Mat kveqnebs shoris urtiertobis gaghrmavebaze isaubrebs. Vizitis detalebze Polonetidan chveni korrespondenti Gvantsa Papavadze isaubrebs. Პირველი შეხვედრა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა პოლონეთის პრეზიდენტის კანცელარიის უფროსთან გამართა. შეხვედრაზე საუბარი ორ ქვეყანას შორის ურთიერთობას საქართველოში მიმდინარე მოვლენებსა და იმ კონკრეტულ გეგმებსა და ღონისძიებებს შეეხო, რომელიც საქართველოსა და პოლონეთს შორის ეკონომიკური ურთიერთობის განხრმავებას ითვალისწინებს. შეხვედრის შემდეგ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი უცნობი ჯარისკაცის საფლავზე იმყოფებოდა. მაია ფანჯიკიძემ საფლავი გვირგვინით შეამკო. Ჩვენ ვისაუბრეთ ბევრ თემაზე. Სამწუხაროდ, მხოლოდ მოკლედ შევეხეთ იმდენი თემა საქართველოს და პოლონეთს შორის, რომ ყველაფერზე დაწვრილებით საუბარი შეუძლებელი იყო. ვისაუბრეთ საქართველოში მიმდინარე მოვლენებზე, ჩვენს ორმხრივ ურთიერთობებზე, იგი დაინტერესდა რუსეთთან საქართველოს ურთიერთობის საკითხით და ვისაუბრეთ იმ კონკრეტულ გეგმებზე, რომლებიც პოლონეთსა და საქართველოს აქვს ერთმანეთთან ეკონომიკური თანამშრომლობის გაღრმავების მიზნით. შემდეგ მე ვიყავი უცნობი ჯარისკაცის საფლავზე და გვირგვინით შევამკე უცნობი ჯარისკაცის საფლავზე. დღეს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი პოლონეთის სეიმისა და სენატის ხელმძღვანელებს შეხვდება. ამის შემდეგ კი უკვე მაია ფანჯიკიძე შეხვედრას გამართავს პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრთან, სადაც საუბარი ორ ქვეყანას შორის ურთიერთობას, საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტებსა და საქართველოს ევროკავშირსა და ნატოში ინტეგრაციას შეეხება.